საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე 300 დამკვირვებლით იქნება წარმოდგენილი. ორგანიზაცია არჩევნებს თბილისისა და 9 რეგიონის 35 საარჩევნო ოლქში დააგვირდება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილის განცხადებით, საქართველოს მასშტაბით სტატიკური დამკვირვებლები 195 საარჩევნო უბანზე გათავსდებიან. 35 ოლქში კი საიას მობილური ჯგუფები იმუშავებენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რაიონების ოლქებსაც გაუწევენ მონიტორინგს. ორგანიზაცია არჩევნებს უცხოეთშიც დააგვირდება. ჩვენ დავაკვირდებით დაახლოებით 300-მდე დამკვირვებლით, ვიქნებით წარმოდგენილი როგორც თბილისში, ასევე 9 რეგიონში. სულ დავფარავთ 35 საოლქო კომისიას. ძირითადად ჩვენი დამკვირვებლები მობილური ჯგუფების მეშვეობით იმოძრავებენ შესაბამის ტერიტორიაზე და გადაადგილდებიან ერთი უბნიდან მეორეზე, თუმცა ამის გარდა ჩვენ ასევე გვეყოლება 200-მდე სტატიკური დამკვირვებელი განსაკუთრებით პრობლემურ უბნებზე. საქართველოს გარდა ჩვენ ვაკვირდებით გარეთ გახსნილ უბნებს რამდენიმე ქვეყანაში, 5 ქვეყანაში დავაკვირდებით სულ. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია და უნგრეთი.